კომერციული შემოსავლის ყველაზე დიდ წილს, დაახლოებით ეს არის 60%. ამ ცვლილებით და ეს ეხება ჩვენს მიერ წარმოდგენილ ცვლილებას აუდიოვიზუალური მედია სერვისების დირექტივა, რომელიც სხვა საკითხებთან ერთად არეგულირებს რეკლამის რაოდენობას. ბევრ ქვეყანაში არის უფრო მკაცრი წესი და მოქმედებს უფრო მკაცრი წესები კომერციულ მაუწყებლებთან მიმართებაში, ვიდრე არის იმ ცვლილებაში, რომელიც ჩვენ მივიღეთ. ამ თვალსაზრისით შემოთავაზებული ცვლილებები არის უფრო შემზღუდველი, ვიდრე ის დირექტივა, რომელიც მოქმედებს ევროკავშირის, ანუ ევროპის მაუწყებელთა კავშირის წევრთა ქვეყნებში არსებული კანონმდებლობით. შემდეგ მეორე დასკვნა მივიღეთ დაახლოებით თვენახევრის დაგვიანებით ინტერვალით და ისევ იმეორებს ევროპის მაუწყებელთა კავშირი შემდეგ კომენტარს. ცვლილება, რომელიც ეხება კომერციულ რეკლამას. საზოგადოებრივ არხზე ეს ცვლილება ამცირებს სოციალური რეკლამისთვის გამოყოფილ მინიმალურ დროს საათში 60 წამიდან 3 საათში 90 წამამდე. ასევე არის მითითებული უსასყიდლოდ რეკლამის განთავსების ვალდებულება, რაც ბევრ საზოგადოებრივ მაუწყებელს არ აქვს. რაც შეეხება კომერციული რეკლამის ნაწილში, იმეორებს, რომ ჩვენ 2017 წლის აპრილში მოგაწოდეთ კომენტარი ამ ნაწილში, მივესალმეთ სარეკლამო შეზღუდვების ამ მოკრძალებულ ლიბერალიზაციას, რომელიც კვლავაც უფრო შემზღუდველია, ვიდრე ის, რომელიც ვრცელდება შერეულ, ანუ საჯარო და კომერციულ დაფინანსებაზე დამოკიდებული საზოგადოებრივი მედიის უმრავლეს შემთხვევაში. ანუ ევროპის 54 ქვეყანა, რომელიც არის გაერთიანებული ევროპის საზოგადოებრივ მაუწყებელთა კავშირში. ასეთი რეგულაციები მკაცრი, როგორიც გვაქვს ჩვენ კომერციული რეკლამის ნაწილში, აქვს მხოლოდ 4 ქვეყანას და უმრავლეს ქვეყანას აქვს გაცილებით უფრო მაღალი რეგულაციები. ამდენად ყველა ეს სტანდარტი, რომელიც ჩვენ ვნახეთ, მათ შორის ევროპის მაუწყებელთა კავშირის 2 ექსპერტიზი და მესამე იყო ასევე კომენტარები ყველა ცვლილებასთან დაკავშირებით, ამბობს ერთ რამეს, რომ ის აბსოლუტურად თავსებადია ევროპულ სტანდარტებთან. ამიტომ ეს ყიჟინი და მოთქმა და ვაი ვუი, ხა რასაც ვისმენთ ძალიან ყალბი ტონალობით ჩვენი ოპონენტების მხრიდან, ეს არის აბსოლუტურად შეუთავსებელი იმ რეალობასთან, რაც არის სტანდარტი და როგორადაც მიიჩნევენ მას იმ ქვეყნების წარმომადგენლები, რომელთაც საქვთ პრეტენზია, რომ ნამდვილად დემოკრატიულ სტანდარტებს და ფასეულობებს სცემენ პატივს. რაც შეეხება სარეკლამო შემოსავლის შედარებას და ამაზეც იყო საუბარი, მათ შორის პრეზიდენტის არგუმენტებში. არასწორია 2015 წლამდე ამ სარეკლამო შემოსავლების შედარება მომდევნო პერიოდთან, რადგან უნდა იყოს გათვალისწინებული აქ მთლიანი სარეკლამო ბაზრის საერთო მოცულობა და ამ მოცულობაში როგორია მაუწყებლის წილი. თუ 2014-16 წლებს შევადარებთ ჩვენ სარეკლამო შემოსავლის ოდენობასთან დაკავშირებით, 2014 წელს სარეკლამო შემოსავალი იყო 2.700.000-ზე ცოტა მეტი, 2015 წელს ეს არის 804.000-ზე ცოტა მეტი და 2016 წელს 1.18.900.000 ლარი, სადაც 80% მოდის სპორტულ ტრანსლაციების გაყიდვის ხარჯზე და ეს შემოსავალი ახდენს იმის ილუსტრირებას, რომ აქ ზრდას ამ შემთხვევაში ადგილი არ ქონია. აქ მოქმედის სწორედ კაცრი შეზღუდვის არარსებობის პირობებში ეს შემოსავლები, რა თქმა უნდა, იქნებოდა უფრო მაღალი, რაც მისცემდა ბუნებრივია მაუწყებელ საშუალებას სწორედ იმ რეფორმების განხორციელების, რაც მას ჭირდება. რაც შეეხება საპროგნოზო მისაღებ შემოსავალს, აქ საუბარია მაქსიმუმ 2 მილიონამდე ლარზე, რაც არის საერთო სარეკლამო ბაზრის ჭრილში, რაც კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ვებგვერდზეა განთავსებული და მითითებული, ეს არის იმდენად მცირე და მიზერული, მთლიანი 90 მილიონიანი სარეკლამო ბაზრიდან, ბუნებრივია ის ვერ გამოიწვევს ვერანაირ ყევებს და ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენს ამ საერთო ბაზარზე. ცალკე თემაა კომერციული რეკლამის განთავსების დამკვეთებს შორის ყოველთვის არის ორგანიზაცია და რომ ვისაც სურს რეკლამა განათავსოს მაუწყებლის მიერ დამზადებულ სპეციფიურ პროდუქტში, მაგრამ სწორედ მაუწყებლის განსხვავებულობა არის იმაში, რომ მან შეიძლება ისეთი პროდუქტი შესთავაზოს მაყურებელს
აი მაგალითად როგორიც არის აგროსექტორი, სპეციალური გადაცემა, ფერმა და ასე შემდეგ, რაც შეიძლება არ იყოს სწორედ არც ერთი სხვა ტელევიზიის პროდუქტი და ბუნებრივია მას აქვს ის პლატფორმა და ის სივრცე, რომელიც არ არის სხვაგან. ამიტომ აქაც ეს სპეციფიკა ბუნებრივია არის გასათვალისწინებელი. და ასევე ევროპაში, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის დობის კოეფიციენტზე არის საუბარი და ეს არის ძალიან მაღალი. შესაბამისად, რეკლამის გამთავსებელი ორგანიზაცია მიმართულია სწორედ იქეთკენ, რომ სანდოობა კონდეს იმ მაუწყებელს და აქ იყო ძალიან საინტერესო საუბარი, მათ შორის სანდოობისა და რეიტინგის თვალსაზრისით. ჩემთვის ცოტა მართალი გითხრათ გაუგებარი იყო აჭარის ტელევიზიის მაგალითის მოხმობა, იმიტომ რომ კონტექსტი იყო ცოტა გაუგებარი, მას აქვს ის დაფინანსება, რაც აქვს და ასეთივე დაფინანსება, როგორიც ეხლა როცა მოიხსენიებენ მას სწორედ იმ ჭრილში, რომ ეს არის ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი, უბრალოდ ჩდება კითხვა. ანუ არ ჭირდება ამ ტელევიზიას ზრდა, არ ჭირდება მას განვითარება და საკმარისია ის, რასაც ჩვენ ვხედავთ. თუ ეს ამ კონტექსტში იყო მაგალითად მოხმობილი, ცოტა მართალი გითხრათ იყო გაუგებარი. ევროპის მაუწყებელთა კავშირის შეფასებების შესყიდვების ნაწილში არის კიდევ უფრო ძალიან მკვეთრად დადებითი და აქ პირდაპირ მე მგონი რომ საკმარისია ამ არგუმენტის მოხმობა, რომ ჩვენ გვაქვს ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები, ამ შეთანხმების მეოთხე კარს თუ შეეხება ჩვენი რომელიმე ოპონენტი და ნახავს სახელმწიფო შესყიდვების სფეროში, როგორი რეგულაციებია ნახავთ იქვე, რომ უკვე არის სრულიად სხვა რეალობა, 3 ახალი დირექტივა და ამ რეგულაციებზე დაყრდნობით საქართველოს სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს მიერ იყო შემოთავაზებული სწორედ ის კორექტირებული რედაქცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ და არის სწორედ იმ ფორმულირებით მიღებული, რომელიც არის სრულიად თავსებადი ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ვალდებულებებთან. ამიტომ აქ როცა საუბარია ორეტაპიან ელექტრონულ ტენდერზე, ეს შესყიდვა ვერ ხორციელდება, შეფასებისას აქ მხოლოდ ფლადი კრიტერიუმები გამოიყენება, რაც ბუნებრივია გამორიცხავს ხარისხის შეფასების შესაძლებლობას, ამიტომ ელექტრონული ტენდერით რომ ვერ ხორციელდება შესყიდვა, რადგან საკვალიფიკაციო მოთხოვნები თავისი მრავალფეროვნების მიუხედავად შეიძლება იყოს იმგვარი, რომ დაბალი ფასის მიხედვით მოხდეს გადარჩევა, ბუნებრივია ეს არ არის ის სამართლებრივი მოცემულობა, რომელიც მოგცემდა იმ შედეგს, რისთვისაც არის ეს ცვლილება მიღებული. ამიტომ, როდესაც მათ შორის იბიუს დასკვნითაც და ევროსაბჭოს დასკვნითაც ჩვენ ვხედავთ, რომ აქ ეს ცვლილება მიჩნეულია როგორც ევროკავშირის სამართალთან და ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისი, ბუნებრივია აქ კითხვები აღარ უნდა ჩნდებოდეს და მართალი გითხრათ, ეს არგუმენტი არის აბსოლუტურად გაუგებარი. აქ ჩვენ გვაქვს ასევე ორი დასკვნა, შუალედური და საბოლოო დასკვნები, ორივე პროექტთან დაკავშირებით და ორივე დასკვნაში არის ძალიან კატეგორიულად და ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე შეფასება, რომ ეს სტანდარტი, რაც ჩვენ მათ კორექტირებული ვერსიით მივიღეთ ამ ცვლილებით, შეესაბამება სწორედ საერთაშორისო სტანდარტს. ამდენად, ეხლა ბატონო რომა, თქვენ რო გისმენდით, მართალი გითხრათ, ზუსტად იგივე ასოციაცია გამიჩნდა, ეხლაც რომ მოგცეთ შესაძლებლობა რეალობამ ზუსტად ისევე გათელავთ ფეხქვეშ პირველ არხ საზოგადოებრივ მაუწყებელს, როგორც ეს ტელეკომპანია იმედმა და სხვა ტელევიზიებმა იწვნიეს, ეხლა ამას აკეთებთ უბრალოდ სიტყვით, იმიტომ რომ სხვა არ ხელგეწიფებად საბედნიეროდ, მაგრამ ის შეტევა და ის იყო პირდაპირ თავდასხმები, ახლა რაც ტელევიზიის მიმართ ხორციელდებოდა, იყო დაახლოებით იმის ასოციაცია, რაც ჩვენ გვახსოვს წარსულში. კიდევ ერთხელ ვამბობ, იქ აღარ დაუბრუნდები, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის თქვენ, როგორ იცავთ სიტყვის თავისუფლებას, მედიის თავისუფლებას, როგორ იცავთ ამ სტანდარტებს, ეს ყველაფერი ნანახია, გავლილია, ვიცით, რეალობაშია უკვე და არ მგონია ამის შეხსენება ვინმე სჭირდებოდეს, ამიტომ ეს ყველაფერი ეხლა არის უბრალოდ ტრანსფორმირებული ახალი ფორმით შეტევა ეხლა უკვე მაუწყებელზე, ამიტომ ის მაგალითები, რაც თქვენ მოიხმეთ, ყველაფერი არის კონტრსაწინააღმდეგო თქვენივე პოზიციების. ჩვენ მივიღეთ ის ცვლილებები, რაც მე მგონია, რომ საზოგადოებრივ მაუწყებლის რეფორმირებას დაუჭერს მხარს, გააძლიერებს, რომ შედეგი მიიღოს საზოგადოებამ. საზოგადოებრივი ინტერესი შეასრულოს და საზოგადოებისთვის იყოს ის ხელშესახები და მისაღები. ეს არის ერთადერთი мотиваცია, რითი ჩვენ ხელმძღვანელობდით და ვიხელმძღვანელებთ დღესაც გადაწყვეტილების მიღების დროს. მადლობთ. მადლობთ ქალბატონო ეკა.
დასკვნითი სიტყვა, გთხოვთ ხალბატონო ანა, შეგიძლიათ მიმართოთ პარლამენტს დასკვნითი სიტყვით. მადლობთ. ძალიან დიდი ყურადღებით ვისმენდი ყველა იმ დისკუსიას, რომელიც ამ კანონპროექტის პირველივე დღეებიდან იყო ჩვენ საზოგადოებაში და შემდეგ უკვე იმ დისკუსიას, რომელიც გადმოინაცვლა პარლამენტში. და ძალიან დიდი ყურადღებით ვისმენდი თითოეული გამომცვლელის მოსაზრებებს დღეს. მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოვისმინე ვერც ერთი იმ დეპუტატისგან, ვინც მხარი დაუჭირეთ ამ ცვლილებებს, თქვენ თვითონ რატომ გჯერათ, რომ ეს კანონპროექტი გააძლიერებს საზოგადოებრივ მაუწყებელს. ვერ მოვისმინე პასუხი კითხვაზე, საზოგადოებრივი მაუწყებლის წინაშე მდგომ რომელ გამოწვევებს ხედავთ და აღიარებთ და რომ სწორედ ეს ცვლილებები პასუხობს ამ გამოწვევებს. იმიტომ რომ შეუძლებელია იმ ინფორმაციის გააზრების შემდეგ, რაც ამ საკითხებთან დაკავშირებით არსებობს, ამის გჯეროდეთ. შეუძლებელია. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ყველა -1 ამბობს, რომ ეს ცვლილებები არის ცუდი, რომ ეს ცვლილებები საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელით ძირს უთხრის თავად საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას და ასევე ძალიან დიდ დარტყმას აყენებს სხვა მედია საშუალებებს. იცით რა არის ყველაზე უფრო ცუდი ამ პროცესში და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ზიანი თავად საზოგადოებრივ მაუწყებელს, რაც მიადგა მთელი ამ პროცესის შედეგად, რომ საზოგადოების თვალში და საზოგადოების სმენაში ორი სიტყვა ისმის ტოლობის ნიშნით. საზოგადოებრივი მაუწყებელი და ფული. აი ამ ორი ცნების ერთმანეთთან განუყოფლად დაკავშირება ხდება მთელი ამ დისკუსიით. და საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეის და მისიის დაყვანა ხდება ფულამდე. ჩვენ ვერ მოვისმინეთ კონკრეტულად რა თანხები ჭირდება საზოგადოებრივ მაუწყებელს იმისთვის, რომ მის წინაშე არსებულ გამოწვევებს უპასუხოს, იმიტომ რომ ეს არ დათვლილა საკანონმდებლო პროცესში. მეტიც, თუ თვლით, რომ ფულია ამოსავალი წერტილი და გამოსავალი იმ პრობლემებთან საბრძოლველად, რომელშიც არის საზოგადოებრივი მაუწყებელი, რატომ არ იხილება არც ერთი ალტერნატივა დაფინანსების წყაროების სხვა მეთოდებით გაზრდისა და მაინც სხვა კერძო მედია საშუალებების ჯიბიდან უნდა მოხდეს ამ თანხის ამოღება. რატომ? რატომ არ განხილულა არც ერთხელ ამ დისკუსიაში შესაძლებლობა, რომ იქნებ თუ დასაბუთებულია ეს, თუ საზოგადოებრივ სიკეთეს ემსახურება და თუ მართლაც საზოგადოებრივი მაუწყებლის გაძლიერებას ემსახურება და არა სხვა ზიანის მიყენებას, მაშინ ფორმულა შეიცვალოს კანონში და ბიუჯეტიდან მეტი თანხა მიიღოს საზოგადოებრივმა მაუწყებელმა, თუ მეტი თანხის საჭიროება არის დასაბუთებული. ამ კითხვებზე პასუხები არ არსებობს. ამ კითხვებზე პასუხების გარეშე იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ძალიან უხერხულია 21 საუკუნეა ინფორმაციაზე წვდომა არის შეუზღუდავი. და ნუ მივაწვდით მოსახლეობას ინფორმაციას, რომელიც არის ფაქტობრივად მცდარი. დიახ, მე მოვიყვანე მხოლოდ ისლანდიის მაგალითი. იმიტომ, რომ ისლანდია არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ბიუჯეტი არის საერთო სარეკლამო ბაზრის ნახევარზე მეტი. მომიტანეთ სხვა მაგალითი, სად გვაქვს ასეთი ფაქტობრივი მოცემულობა და შემდეგ ვიკამათოთ. არ არსებობს ასეთი სხვა ქვეყანა. იბიუს 2017 წლის დასკვნა. ნახეთ და მომიტანეთ სხვა მაგალითი, სადაც ზუსტად ისეთი მოცემულობებია ფაქტობრივი, როგორც ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებელში და იქ აქვს ასეთი მაღალი რეკლამის განთავსების შესაძლებლობა. არ არსებობს სხვა ასეთი ქვეყანა. ნუ შევიყვანთ საზოგადოებას შეცდომაში. ძალიან უხერხულია. ასევე ძალიან უხერხულია იმის მტკიცება, რომ ამ ცვლილებებით შესრულდება ევროკავშირის დირექტივები და შესრულდება ევროსამართლით დადგენილი სტანდარტები. იმიტომ რომ ეს არის სიცრუე. არც ერთი ევროკავშირის დირექტივა და არც ერთი ჩანაწერი ევროკავშირის სამართალში არ ამბობს, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს უნდა ჰქონდეს ექსკლუზიური გამონაკლისი და წესი და
და ეს წესიც არ არსებობს დღეს ჩვენ როგორც ვხედავთ. არსად არ წერია, რომ ასეთი პრივილეგიით უნდა სარგებლობდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ კანონზე მაღლა დააყენოს ის კანონმდებელმა. და არსად არ წერია, არც ერთ ევროდირექტივაში არ წერია, რომ შეიძლება ისე გავიდეს სახელმწიფო შესყიდვების სფეროდან საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ გამჭვირვალობის, საჯაროობის, რაციონალური ხარჯვის და არადისკრიმინაციული პრინციპის დაცვის გარანტიები არსებობდეს და ამას აკეთებს სწორედ ეს კანონპროექტი. ეს კანონპროექტი კი არ ასრულებს ევროდირექტივას და ევროკავშირის სამართლის მოთხოვნებს, მას ეწინააღმდეგება. და ეწინააღმდეგება ჯიუტად, მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი წერია შავით თეთრზე. და აქ ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება, რა მესიჯი მიეწოდება ამ ქვეყნის მოქალაქეებს. ფუჭდება რაღაც და ეს კეთდება ევროკავშირის სახელით. ეს არის უპასუხისმგებლო მოქმედება. ევროკავშირის სამართალი არის დაწერილი სამართალი და ყველა შეგვიძლია ჩავიხედოთ და ვნახოთ იქ რა წერია კონკრეტულად. და ბოლოს, რაც შეეხება პოლიტიკურ განცხადებებს. ძალიან უცნაურია, რომ ორგანოში, რომელიც არის პოლიტიკის განმსაზღვრელი ორგანო, პოლიტიკის ჩამომყალიბებელი უმაღლესი ფორუმი ქვეყანაში. აშინებთ, აოცებთ და ეხამუშებათ პოლიტიკურ საკითხებზე საუბარი. თქვენ, ქალბატონებო და ბატონებო, დღეს უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება. კანონის მეშვეობით როგორი მედია პოლიტიკა იქნება ქვეყანაში. პოლიტიკურია ეს გადაწყვეტილება, თავისი არსით, თავისი გავლენით. თქვენ გაქვთ შესაძლებლობა, რომ არ მიიღოთ ცვლილებები, რომელიც არის დაუსაბუთებელი, რომლის საჭიროებას თქვენც ვერ ხედავთ და თქვენც არ გჯერათ, იმიტომ რომ ვერ მოვისმინეთ, რატომ გჯერათ ამ ცვლილებების და რომელსაც ეწინააღმდეგება ყველა -1. ყველა ეწინააღმდეგება ამ ცვლილებებს ერთი და იმავე არგუმენტაციით. თუ თქვენ ასეთ უხერხულობას გიქმნით პრეზიდენტის ვეტოს გაზიარება, არსებობს კიდევ ერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ არ დაზიანდეს საქართველოს იმიჯი და საქართველოს არ გადაიხადოს ფასი დემოკრატიის და მედიის შესუსტებისთვის. ეს შესაძლებლობა არის ის, რომ თავიდან არ მიიღოთ ეს ძალიან პრობლემური კანონი დღეს. აქ ჩვენ ვერ ვისაუბრებთ იმაზე, რომ ეს ცვლილებები ეხება მხოლოდ საზოგადოებრივ მაუწყებელს. ეს ცვლილებები ეხება ძალიან ბევრ სხვა აქტორს, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ბრმად ის ადამიანები, რომლებიც ამ ცვლილებებს უჭერენ მხარს, ბრმად მიყვებიან მხოლოდ ერთ აქტორს, მაშინ როდესაც კანონი ეხება ბევრ სხვას. და იმ ბევრი სხვის ხმა იყოს სრულიად იგნორირებული ამ პროცესში. ყველა მედია საშუალების, ყველა მედია ექსპერტის, ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის ხმის იგნორირება მოხდა. პრეზიდენტის ვეტოს დაძლევით თქვენ პრეზიდენტის ვეტოზე კი არ ამბობთ უარს. თქვენ უარს ამბობთ მოისმინოთ იმათი არგუმენტირებული პოზიცია, რომელთა ცხოვრებაც უნდა განსაზღვროს ამ კანონმა. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ დისკუსია იყოს სრული, ასეთი დისკუსია არ ყოფილა. ამ დისკუსიაში მონაწილეობა სრულფასოვნად არ მიუღიათ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეხებათ ეს ცვლილებები. და როდესაც მათ ბოლოს მიეცათ შესაძლებლობა თავიანთი აზრი გამოეთქვათ და ძალიან წყობრად, არგუმენტირებულად, შეუვალი არგუმენტების ფარგლებში მათ დაასაბუთეს, რატომ არის ეს ცვლილებები მიუღებელი, ხდება ამ პოზიციების იგნორირება. ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ეს იქნება პოლიტიკური არჩევანი. და კიდევ ერთხელ ამ არჩევანისთვის ქვეყანა გადაიხდის ფასს. ამიტომ თუ ძალიან დიდი უხერხულობაა პრეზიდენტის ვეტოს გაზიარება თქვენთვის, ის მაინც გააკეთეთ, რომ არ დაუჭიროთ მხარი თავიდან კანონს. კანონს, რომელიც იქნება დარტყმა, როგორც საზოგადოებრივ მაუწყებელზე, ასევე თავისუფალ, დამოუკიდებელ და პლურალისტურ მედიაზე ჩვენს ქვეყანაში. მადლობთ. მადლობთ. ქალბატონ ანა, უნდა გავიტანოთ მეორე საკითხი ვეტოს პაკეტის. ქალბატონ ანა. მეორე შესყიდვებით ცალკე. პრინციპში უკვე გადანელიათ, იმსაშვიდია.
სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე საქართველოს კანონის პროექტზე საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნების კანონპროექტის განხილვა. გიხოთ ხალბატონანა. დიახ, ამასთან დაკავშირებით პრინციპში ვისაუბრე, იმიტომ რომ ეს ორივე კანონში არის ცვლილებები და არსებითად ეს საკითხები ერთმანეთთან მკვეთრად არის გადაჯაჭვული. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი იმას, რომ ფაქტობრივად არასწორი სურათის დახატვა არის უპასუხისმგებლო არჩევანი. ნათელია, რაც წერია ევრორეგულაციებში. ნათელია, რომ ჩვენი ქვეყნის სტრატეგია, რომელიც მიზნად ისახავს ებრძოლოს კორუფციას, ამბობს, რომ სახელმწიფო შესყიდვების კანონი არის მნიშვნელოვანი გარანტი, რომელიც უნდა იყოს დაცული იმისთვის, რომ არ გქონდეს კორუფციის შესაძლებლობები ხელფეხ გახსნილი. ამ დოკუმენტს შეეწინააღმდეგება უპირველეს ყოვლისა ჩვენივე ქვეყნის ეროვნულ სტრატეგიას კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით შეეწინააღმდეგება ის ცვლილებები, თუ ეს ცვლილებები გახდება კანონი. გაიხსნება შესაძლებლობები კორუფციული გარიგებისთვის და აქაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მარტო კონკრეტული პროცედურებიდან კი არ მოხდება საზოგადოებრივი მაუწყებლის მხრიდან განსახორციელებელი შესყიდვების გამოყვანა. საჯაროობის, გამჭვირვალობის და ანგარიშვალდებულების პრინციპებიც აღარ გავრცელდება ამ შესყიდვებზე. და საზოგადოება ვერასოდეს ვერ გაიგებს, რაში, რატომ, რა მოტივაციით და რა არგუმენტებზე დაყრდნობით დახარჯა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა მის მიერ საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაში მყოფი მოქალაქეების მიერ ბიუჯეტში შეტანილი თანხები. ვერასდროს ამას ჩვენი მოქალაქეები ვერ გაიგებენ. და რიტორიკული კითხვა, როგორ გვინდა ჩვენ საზოგადოებამ დაიჯეროს და საზოგადოება ენდოს მაუწყებელს, თუ მას არ ეცოდინება ეს მაუწყებელი რამდენად კეთილსინდისიერად, რამდენად გამჭვირვალედ და რამდენად ანგარიშვალდებულად დახარჯავს მოქალაქის ჯიბიდან ამოღებულ თანხებს. ესეც შესაბამისად ძირს გამოუთხრის სანდოობას საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართ და საზოგადოებრივი მაუწყებლის იდეას და არსს მიაყენებს ძალიან დიდ დარტყმას. ჩვენ არ ვეწინააღმდეგებით ახალი სფეროსპეციფიკაზე მორგებული რეგულაციების შემოღებას, მეტიც ზუსტად ეს წერია პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებში, რომ ახალი წესი უნდა შეიქმნას ევროპულ სტანდარტებზე და პრინციპებზე დაყრდნობით. მაგრამ მანამ სანამ ეს წესი არ შექმნილა და არაფერი არ გვეუბნება კანონპროექტში, რომ ეს წესი შეიქმნება, როდის შეიქმნება, ვის მიერ შეიქმნება, მანამ ამ ნაბიჯის გადადგმა არის კორუფციაზე დათანხმება. ევროკავშირს ძალიან კარგად ესმის ის რთული პროცესი, რომელიც არის დაკავშირებული ადგილობრივი კანონმდებლობის ევროსტანდარტებთან ჰარმონიზაციასთან. და ზუსტად ამიტომაც ევროკავშირი ყოველთვის ქვეყნებს აძლევს ვადას იმისთვის, რომ შესაბამისობაში მოიყვანოს თავისი კანონმდებლობა ევროსტანდარტებთან. და ეს ვადა ჯერ არ დამდგარა და რატომ ვჩქარობთ ასე? ჯერ დავწეროთ წესი, კარგი წესი, ახალი წესი, რომელიც ევროსტანდარტებს და ევროღირებულებებს გაითვალისწინებს და მერე შევცვალოთ კანონი. გაურკვეველია, რატომ უნდა შევცვალოთ კანონი, რატომ უნდა გავიყვანოთ საზოგადოებრივი მაუწყებელი კანონის მოქმედების სფეროდან და მივცეთ მას შესაძლებლობა გაუმჭვირვალედ და ანგარიშვალდებულების გარეშე ხარჯოს ამ ქვეყნის მოქალაქეების ფული და თან ამას დავარქვათ ის, რომ თითქოს ჩვენ ამით ვასრულებთ ევროდირექტივას. უხერხულია. ამ ინფორმაციის გადამოწმება ძალიან მარტივად შეუძლიათ ჩვენ მოქალაქეებს. მაგრამ პოლიტიკური პასუხისმგებლობის თემაა ის, რომ ევროკავშირის სახელით და ევროსამართლის სახელით არ გავაკეთოთ манипуляციები და ის, რაც ამდენი აქტორისთვის ქვეყნის შიგნით არის მიუღებელი და მოსახლეობა იგებს, რომ აი ამდენი ადამიანია წინააღმდეგება ამ ცვლილებებს, არ უთხრათ მას წყვილი, რომ აი ამას ჩვენ ევროკავშირი გვავალდებულებს და ამიტომ ვაკეთებთ. მადლობა. მადლობთ. შეკითხვები თუ არის მოხსენებელთან? არ არის შეკითხვები, თანამოხსენებელს ხომ არ სურს გამოსვლა? კომიტეტების ხელმძღვანელებს ხომ არ სურთ გამოსვლა? ფრაქციების წარმომადგენლებს? უმცირესობა? უმრავლესობის წარმომადგენლებს? მადლობთ, საკითხი განხილულია. მადლობა. მადლობთ ხალბატონო ანა, ამით დასრულდა ვეტოსთან დაკავშირებული პაკეტის განხილვა.
როგორც მოგეხსენებათ, მე გავმართე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე შეხვედრები მედია ორგანიზაციების წარმომადგენლებთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან ამ საკითხთან დაკავშირებით და თქვენი ნებართვით მოგახსენებთ იმ შედეგების თაობაზე, რომელიც ჰქონდა ამ განხილვას. მანამდე ზოგადად ვიტყვი რა მიზანი აქვს იმ ცვლილებებს, რომელიც დაკავშირებულია საზოგადოებრივ მაუწყებელთან. ცვლილებების მიზანი არის ის, რომ არ გაიფლანგოს ათეულობით მილიონი ლარი პრაქტიკულად ნულოვან რეიტინგში. რეიტინგიც არ არის აქ მთავარია სოციალური გავლენა. ანუ ნულოვან სოციალურ გავლენაში არ უნდა გაიფლანგოს ათეულობით მილიონი და ამ წლების განმავლობაში, რამდენიმე ათეული წლის განმავლობაში ასეულობით მილიონი ლარი და აქ საუბარია ჩვენი გადამხდელების ფულზე არის გაფლანგული ნულოვან სოციალურ გავლენაში. რასაც შვიდად აგვირდებოდნენ სამწუხაროდ ამ წლების განმავლობაში, მათ შორის ჩვენი ოპონენტები, რომლებიც დღეს აკრიტიკებენ ამ კანონპროექტს, არავის სამწუხაროდ არ ადარდებდა ის, რაც ხდებოდა საზოგადოებრივ მაუწყებელში. კერძოდ ის, რომ კიდევ ერთხელ ასეულობით მილიონი ლარი გაიფლანგა ნულოვან სოციალურ გავლენაში საზოგადოებრივ მაუწყებელში. ამ ვითარებას ესაჭიროება ბუნებრივია ცვლილება და ზუსტად ამ ცვლილებას ემსახურება მათ შორის ის ორი ასპექტი კანონპროექტის, რომელიც არის დღეს ვეტოს, ასე ვთქვათ, საგანი. პირველი შესყიდვებს რაც შეეხება, იქ ჰქონდა საკმაოდ სერიოზული დისკუსია და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შედგა შეთანხმება იმ მოდელთან დაკავშირებით, რომელიც არის ასახული კანონპროექტში. კერძოდ შევთანხმდით იმაზე, რომ მანამდე არსებული პროცედურა იყო შესაცვლელი ახალი მოდელით. ზუსტად იმ მოდელით, რომელიც არის ასახული. უფრო მეტიც, ჩვენმა ოპონენტებმა აღნიშნეს, რომ ეს ახალი წესი შესყიდვების უნდა გავრცელდეს სხვა მსგავს სუბიექტებზეც. დააკვირდით რას ვამბობ? ანუ ეს სწორია და უნდა გავრცელდეს სხვა სუბიექტებზეც, როგორიც არის მაგალითად შემოქმედებითი გაერთიანებები, მაგალითად თეატრები. ანუ ამ დონის შეთანხმება შედგა. რეკომენდაცია გაუწიეს, რომ სხვაზეც გავავრცელოთ ეს ბჭყალებში კორუფციული წესი, რომელიც ამოქმედა საზოგადოებრივ მაუწყებლისათვის. ანუ ამ დონის შეთანხმება შედგა არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მედია ორგანიზაციებთან, შესაბამისად, ჩემთვის პირადად ეს საკითხი მოიხსნა იმ განხილვების საფუძველზე. ანუ შესყიდვებს რაც შეეხება, აქ იყო შეთანხმება, იყო ერთადერთი რეკომენდაცია, რომ გარკვეული მინიმალური სტანდარტები მაინც დაკონკრეტდეს კანონმდებლობის დონეზე, რაც შეიძლება შეეხებოდეს ინტერესთა კონფლიქტს და სხვა მსგავს საკითხებს, რაზეც მე მქონდა დამატებითი კონსულტაციები არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილთან და ამასაც შევჯერდით, რომ ერთად დავსხდებით, განვიხილავთ დამატებით, ასე ვთქვათ, კრიტერიუმებს, რომლებიც შეიძლება ჩაიდოს კანონში და თუ ამის საჭიროებას ერთად დავინახავთ, ამ შემთხვევაში ეს კრიტერიუმები დამატებით აუცილებლად დაკონკრეტდება. ეხლა რა პრობლემას ქმნიდა აქამდე არსებული შესყიდვების წესი? ხო, ბატონმა ირაკლი მას დასვა ეს კითხვა. პრობლემა იყო ძალიან დიდი და ეს აისახებოდა კონკრეტულ შედეგებში. კანონის თანახმად 25% უნდა დაიხარჯოს საზოგადოებრივ მაუწყებლის მიერ ეგრეთ წოდებული აუთსორსინგის მეშვეობით, ანუ გარეთ, ასე ვთქვათ, გატანის მეშვეობით პროდუქცია უნდა შეიქმნას გარეთ, იმის გამო, რომ უკიდურესად მოუქნელი იყო პროცედურა, ამ ვალდებულების შესრულებას მთელი ამ წლების განმავლობაში საზოგადოებრივ მაუწყებელი ვერ ახერხებდა. მარტივად რომ ვთქვათ, იმ პროცედურით, რომელიც არის დღეს ასახული კანონში, აქამდე იყო ასახული კანონში, შეუძლებელი იყო ხარისხიანი პროდუქციის შეძენა. შესაბამისად, რა ხდებოდა მთელი ამ წლების განმავლობაში, საზოგადოებრივ მაუწყებელი რეალურად ხარისხიანი პროდუქციის შესაქმნელად შტატში იყვანდა თანამშრომლებს, შიგნით შემოქონდა რესურსი და არასრულებდა იმ ვალდებულებას, რომელიც იყო ჩადებული კანონში. ეს იყო ვითარება და ეს ძალიან ცუდი ვითარება იყო გამოწვეული ზუსტად იმ ხისტი წესით, რომელიც არის დაკავშირებული შესყიდვებთან. ამიტომ ძალიან ხელშესახები იყო პრობლემა და ზუსტად ამ პრობლემის საპირისპიროდ შეიცვალა შესყიდვებთან დაკავშირებული წესი. რაც შეეხება კორუფციის რისკს, ბუნებრივია, რაც უფრო მარტივდება პროცედურა, უფრო მაღალია რისკი, ამაზე ყველავ თანხდებით, თუმცა საზოგადოებრივ მაუწყებლობის შემთხვევაში არსებობს მთელი რიგი დამცავი მექანიზმები. ეს არის სამეურვეო საბჭო, რომელიც აკონტროლებს ბუნებრივია საზოგადოებრივ მაუწყებლის საქმიანობას. ეს არის პარლამენტი, რომელსაც შეუძლია მეთვალყურეობა გაუწიოს თვითონ სამეთვალყურეო საბჭოს საქმიანობას. ეს არის სახელმწიფო აუდიტის სამსახური და ბოლოს თუ გართულდა საქმე, ეს არის პროკურატურა. და ეს არის საზოგადოება, რომელსაც აქვს ხელმისაწვდომობა
ნებისმიერ ინფორმაციაზე გამომდინარე იქიდან, რომ სამეურვეო საბჭო ძალიან ფართო წარმომადგენლობით არის დაკომპლექტებული. კორუფციის პრევენციის მექანიზმები არის ძალიან ფართოდ წარმოდგენილი. ამ შემთხვევაში შესაბამისად ეს აზღვევს იმ რისკს, რომელიც შეიძლება იყოს დაკავშირებული კორუფციასთან. და ევროკავშირის დირექტივების თემას აღარ გავშლი, როგორც უკვე ითქვა, 2018 წლიდან ეს, ასე ვთქვათ, დირექტივაც მოქმედებს ჩვენთვის და ამასთანაც პირდაპირ იყო დაკავშირებული ესულება. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის შესყიდვებთან დაკავშირებული კითხვები თავიდან ბოლომდე მოიხსნა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ შედგა პრინციპული შეთანხმება ყველა იმ სუბიექტთან, რომლებიც გამოდიოდნენ კანონპროექტის ოპონენტებად. ორეტაპიანი ტენდერი იყო ნახსენები, შესყიდვების სააგენტოს ხელმძღვანელი ესწრებოდა ერთ-ერთ განხილვას, რომელმაც პირდაპირ აღნიშნა, რომ ორეტაპიანი ტენდერი ვერ იქნებოდა ალტერნატივა ამ შემთხვევაში, ვერც ის ვერ მისცემდა ხარისხიანი პროდუქციის შეძენის შესაძლებლობას საზოგადოებრივ მაუწყებლობას. აქედან გამომდინარე, შესყიდვებთან დაკავშირებით კითხვები არის მოხსნილი და ამას ადასტურებს ის შეთანხმება, რომელიც შედგა ჩვენს ოპონენტებთან. ეს პირველი. რაც შეეხება რეკლამას. რეკლამასთან დაკავშირებითაც არსებობს გარკვეული ჯაჭვი, ლოგიკური, ასე ვთქვათ, არგუმენტებისა, რომლის საფუძველზეც რაღაცა დასკვნა გამოგვაქვს, ხო? ერთი დაისვა კითხვა, რისთვის სჭირდება საზოგადოებრივ მაუწყებლობას დამატებითი სარეკლამო კომპონენტი. რეკლამა აქამდეც ჰქონდა საზოგადოებრივ მაუწყებლობას, წინა ხელისუფლების პირობებში იყო ეს ცვლილება მიღებული და რაც ყველაზე საინტერესოა, რეკლამა მაშინ დაუკავშირდა ისეთ პროდუქციას, რომელსაც შექმნა საზოგადოებრივ მაუწყებლის მხრიდან არ ჭირდება. ეს არის სპორტული გადაცემები, სპორტულ გადაცემას, ჩემპიონთა ლიგას, ევროპის ჩემპიონატს, მსოფლიო ჩემპიონატს ყიდულობ შენ, ისე რომ პროდუქციას როგორც ასეთი არ ქმნი. აქ რაზეა საუბარი? საზოგადოებრივ მაუწყებელი ამბობს, რომ მას პროდუქციის, უფრო ხარისხიანი პროდუქციის შექმნის სტიმულირებისათვის ესაჭიროება სარეკლამო კომპონენტი. ანუ ამ შემთხვევაში ბევრად უფრო, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მიზანი აქვს კომერციული რეკლამის კომპონენტის დამატებას, ვიდრე თავის დროს ექონდა, როცა სპორტულ კომპონენტს დაემატა რეკლამა. რაც შეეხება საერთაშორისო პრაქტიკას, რამდენჯერმე იყო მოყვანილი საერთაშორისო მონაცემები, რაც მე გამიკვირდა, იმიტომ რომ საერთაშორისო პრაქტიკა ამ შემთხვევაში ჩვენი ოპონენტების წინააღმდეგ მეტყველებს. და რატომ? იმიტომ რომ რო ავიღოთ სახელმწიფო დაფინანსება და რო ავიღოთ რეკლამის კომპონენტი, ორივე შემთხვევაში საქართველო არის, ასე ვთქვათ, აუთსაიდერი. ბევრად მეტი სახელმწიფო დაფინანსება აქვს სხვა ქვეყნებს ევროპის მასშტაბით, საქართველოსთან შედარებით, აქ საუბარი არ მაქვს აბსოლუტურ ციფრებზე, საუბარი მაქვს მშპ-სთან მიმართებაზე და ბევრად მეტია მათი წილი კომერციული რეკლამის თვალსაზრისით. ანუ საერთაშორისო პრაქტიკა მეტყველებს იმასე, რომ ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებლობას აქვს ბევრად ნაკლები სახელმწიფო დაფინანსება, ვიდრე ევროპულ მაუწყებლებს და ასევე ჩვენ საზოგადოებრივ მაუწყებლობას ბევრად ნაკლები აქვს სარეკლამო წილი, ვიდრე ევროპულ მაუწყებლებს. ანუ საერთაშორისო პრაქტიკა თავიდან ბოლომდე ამყარებს იმ არგუმენტებს, რომელიც ჩვენ მხრიდან იყო წარმოდგენილი. რაც შეეხება ქართულ, მე შემიძლია კონკრეტული მონაცემები მოვიყვანო, მაგალითად დიდ ბრიტანეთში თლიან შიდა პროდუქტთან წილი არის 0.3%. ანუ 2.5-ჯერ მეტი, ვიდრე საქართველოში. წარმოვიდგინოთ, რომ დაფინანსება, საბიჯეტო დაფინანსება საზოგადოებრივ მაუწყებლის არის არა 50 მილიონი, არამედ პირობითად 130 მილიონი, ხო? ბევრად მეტია სახელმწიფო დაფინანსება, მაშინ როდესაც სარეკლამო წილი მის დაფინანსებაში არის 15%. ჩვენ შემთხვევაში ეს არის კიდევ ერთხელ გამიმეორებ 0.14 და სარეკლამო წილი მაქსიმუმ გამოდის ჯამში ამ კომპონენტის დამატებით 7%. ანუ სახელმწიფო დაფინანსების სახითაც იღებს 2.5-ჯერ მეტს და სარეკლამო კომპონენტიც არის 2-ჯერ მაღალი დიდ ბრიტანეთში. რომ ავიღეთ ავსტრია, ზუსტად იგივე მაჩვენებლები, 0.28 არის მშპ-სთან წილი, ანუ 2-ჯერ მეტი და რაც შეეხება რეკლამის წილს, ეს არის 22%. ნიდერლანდები 0.13%, აქ აქვს გავსი მაჩვენებელი სახელმწიფო დაფინანსების, რეკლამის წილი არის 21%. ჩვენთან არის მაქსიმუმ 7%, რასაც აიღებს საზოგადოებრივ მაუწყებელი, ნიდერლანდებში ეს არის 21%. იტალიაში 17% არის, 0.17% უფრო სწორად, სახელმწიფო დაფინანსება მშპ-სთან მიმართებით 20% რეკლამა. ბელგია 0.20% მშპ-სთან მიმართება, 21% რეკლამა. შვეიცარია 0.25, 14% რეკლამა. ანუ ზოგადი სურათი რა არის? ევროპის მასშტაბით
სახელმწიფო დაფინანსების სახით საზოგადოებრივი მაუწყებლები იღებენ ორჯერ მეტს ვიდრე საქართველოში და ანალოგიურად მათი წილი, კომერციული რეკლამის წილი მათ ბიუჯეტებში არის ორჯერ მეტი. ანუ საზოგადოებრივი მაუწყებლის, ასე ვთქვათ, ევროპული გამოცდილება მეტყველებს იმაზე, რომ ის გადაწყვეტილება არის არა მარტო, ასე ვთქვათ, თავსებად ევროპულ სტანდარტებთან, არამედ კვლავაც აუთსაიდერებად რჩებით. კვლავაც ყველა ევროპულ მაუწყებას რჩება ბევრად მაღალი ბიუჯეტი და კომერციული შემოსავლები ვიდრე საქართველოში. აქ შესაბამისად საერთაშორისო პრაქტიკის მოყვანა ოპონენტების მხრიდან იყო აბსოლუტურად უადგილო, მე ვიტყოდი. რამდენს წაიღებს საზოგადოებრივი მაუწყებელი დამატებით? აქამდე წაიღო დაახლოებით 1 მილიონიდან 2 მილიონამდე მიქონდა სპორტულ კომპონენტში, ეხაც პროგნოზი არის 1 მილიონი სავარაუდო და მაქსიმუმი ეს არის 2%, 2 მილიონი ლარი, რასაც აიღებს საზოგადოებრივი მაუწყებელი. ანუ ეს არის მთლიანი ბაზრის 1-დან 2%-მდე. არა უმეტეს. მაშინ როცა აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ეს ცვლილება გამოიწვევს რყევებს მედია პლურალიზმის თვალსაზრისით. რაც ბუნებრივია, აბსურდია, ხო, 1-2%-ს მედია ბაზარში არ შეუძლია რაიმე რყევების გამოწვევა. ხო, ეს არის აბსოლუტურად შეუძლებელი. თან იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი მმართველობის პირობებში ამ 4 წლის განმავლობაში არის რადიკალურად გაზრდილი სატელევიზიო ბაზარი, სარეკლამო ბაზარი 25 მილიონით 40%-ით არის გაზრდილი ბაზარი 2012 წლიდან 2016 წლამდე. იმდენად მაღალია როგორც ჩანს მარჟა, მოგების მარჟა, რომ ხშირად კომერციული მაუწყებლები უარს ამბობენ ხოლმე, ხშირად არა, მაგრამ არის შემთხვევები, უარს ამბობენ მილიონობით ლარის შემოსავალზე გარკვეული მიზნებიდან გამომდინარე. მაგალითად, შარშან, როდესაც კამპანია წარიმართებოდა, საარჩევნო კამპანია, ერთ-ერთმა კერძო მაუწყებელმა უარი თქვა რამდენიმე მილიონიან შემოსავალზე იმის საფუძველზე, რომ 90%-იანი დისკაუნტი დააწესა კომერციულ რეკლამაზე, უпроსტად პოლიტიკურ რეკლამაზე. ანუ წარმოიდგინეთ, რამდენად მაღალია მოგების მარჟა ტელემაუწყებლებში. ეს არის, რა თქმა უნდა, იმ მიღწევების შედეგი, რომელიც ჩვენ გვაქვს მედია პლურალიზმის თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 25 მილიონი ლარით 40%-ით არის გაზრდილი სარეკლამო ბაზარი საქართველოში ამ 4 წლის განმავლობაში. ნუ ესეც არის ის მაჩვენებელი, რომელიც მეტყველებს ამ გადაწყვეტილების სასარგებლოდ. ამის მიუხედავად ჩვენ შევთანხმდით კონკრეტულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან, ოპონენტებთან, რომ მომდევნო 1 წლის განმავლობაში ჩვენ დავაკვირდებით ბაზრის განვითარებას და თუ ერთად დავინახავთ, რომ რაიმე უარყოფითი შედეგი გამოიწვია ამ ყველაფერმა, ანუ ცვლილებებმა, საკანონმდებლო ცვლილებებმა სარეკლამო ბაზარზე, ამ შემთხვევაში ერთად გადავხედავთ იმ კანონს, რომელიც იქნება ჩვენს მიერ მიღებული. ეს არის საერთო სურათი. საერთაშორისო პრაქტიკა, ანალიზი, რას წაიღებს, ვისგანს წაიღებს, რამდენს წაიღებს, ყველაფერი მეტყველებს იმაზე, სულ მცირე იმაზე, რომ არაფერი არ ბუჟდება. და მიზანი არის პოზიტიური, ხო? მიზანი არის ის, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელს მიეცეს განვითარების საშუალება, ანუ ნულოვანი სოციალური გავლენიდან ამოსვლა პოზიტიურ შედეგზე. ეს არის ჩვენი მიზანი. ითქვა არაერთხელ, როდესაც დებატები წარიმართებოდა ამ საკითხთან დაკავშირებით ტელევიზიებში, საზოგადოებაში, რომ კრიზისია თურმე საზოგადოებრივ მაუწყებელში და ეს კრიზისი დადგა წელს. მაშინ, როდესაც მთელი ამ აწლეულების განმავლობაში ნულოვან სოციალურ გავლენაში იხარჯებოდა ჯამში 100-ობით მილიონი ლარი. რა კრიზისია საუბარი, ეს თუ წმინდა წყლის პოლიტიკური განცხადება არ არის. ხო, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ჩვენ მშვიდად ვერ უყურებთ 10-ობით მილიონი ლარის ფლანგვას, საუბარია ჩვენი მოქალაქეების მიერ გადახდილ საგადასახადო ფულზე. ჩვენი მოქალაქეების მიერ გადახდილი 10-ობით მილიონის ფლანგვას ყოველწლიურად ჩვენ მშვიდად ვერ უყურებთ. რასაც მშვიდად უყურებდნენ გასული წლების განმავლობაში, მათ შორის ჩვენი ოპონენტები, რაც ძალიან სამწუხაროა ჩვენთვის. ჩვენ ეს არ შეგვიძლია, შესაბამისად ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ საზოგადოებრივმა მაუწყებელმა პირველად საქართველოს ისტორიაში შეიძინოს სოციალური გავლენა, მინიმალური სოციალური გავლენა, რაც მას უნდა ჰქონდეს. ეს არის საერთო სურათი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კანონპროექტი მიზნად ისახავს საზოგადოებრივი მაუწყებლის განვითარებას და მის მიერ სოციალური გავლენის შეძენას. ეს კანონპროექტი არ იწვევს საბოლოო ჯამში რყევებზე არ არის საუბარი. პრაქტიკულად არავითარ ცვლილებას
კერძო მაუწყებლების მიმართ, შემოსავლების კუთხით, მედია ბაზრის კუთხით. თუმცა ამის მიუხედავად ჩვენ გამოთქვით სათყოფნა, რომ დავაზუსტოთ გარკვეული რეგულაციები და ამაზე დაიწყება აუცილებლად მუშაობა და კონსულტაციები ჩვენს ასე ვთქვათ კოლეგებთან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციებთან, მედია ორგანიზაციებთან და ასევე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენ მომდევნო 1 წელიწადნახევრის განმავლობაში დავაკვირდებით მედია ბაზარს და თუ მოხდება რაიმე პრობლემის იდენტიფიცირება მედია ბაზარზე კერძო მაუწყებლებისათვის, ამ შემთხვევაში აუცილებლად ჩვენ ჩავერებით საკანონმდებლო ცვლილებების საფუძველზე. და ბოლოს ვიტყვი, რომ მედია პლურალიზმი არის ის, რაც 2012 წლამდე არ იყო საქართველოში, იყო სრული მონოპოლია მედიის სფეროში და მედია პლურალიზმი არის ის მიღწევა, რომელიც დადგა საქართველოში 2012 წლის შემდეგ ამ ხელისუფლების პირობებში. შესაბამისად, ეს არის ის მიღწევა, რომელსაც ჩვენ განსაკუთრებულად ვფრთხილდებით და ამ მიღწევას ჩვენ კვლავაც განსაკუთრებულად გავფრთხილდებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ. გესმენთ პროცედურასთან დაკავშირებით. ჩართეთ მიკროფონი. მადლობა დიდი. ძალიან საინტერესო გამოსვლა იყო, პოლიტიკურად გამანადგურებელი და ფანტასტიკური სტატისტიკით, მაგრამ მაინტერესებს ეს რა პროცედურით გამოხდეთ ბატონო თქვენ, როგორც ოცნების წარმომადგენელი, იმიტომ რომ ამხელა გამოსვლა იყო და თუ უბრალოდ ელოდებით რომ შეგროვდეს ხმები საკმარისი შესვენება შეიძლება, თუ როგორც ოცნების წარმომადგენელი გამოხვალთ ხოლმე, სხვა ამბავია და როგორც თავმჯდომარე ხა ესეთი მიწასთან გამასწორებელი გამოსვლით ბატონო უცნაურია. თან პასუხი არ გაეცით ქალბატონ ნაცვლიშვილის კონკრეტულ კითხვას. ის კითხულობდა სარეკლამო ბაზრის წილში ამხელა წილი ვისაა, ხო ანუ სარეკლამო ბაზარი რამხელა არის. ხო, აი ევროპული ქვეყნების ციფრები რომ მოიყვანეს, რომელსაც აუცილებლად შევამოწმებ, ჩავიწერე. ის გითხარით, რომელ ევროკავშირის წევრ ქვეყანაში არის ამხელა წილი დაფინანსება, რაც აქვს საზოგადო მაუწყებელს, ამხელა ნაწილი სარეკლამო საერთო ბაზრისა. ეგ ბარემ რა ხანამდელი გვესაუბრეთ, ეს თხოვნა მქონდა სპეციფიურად, მადლობა. კი ბატონო, კი. პასუხი არის მარტივი, უმრავლესობაში და თქვენ მარტივად თავადაც შეგიძლიათ ეს ლოგიკურად დაასკვათ. მე როცა გეუბნებით, რომ ბრიტანეთში საზოგადოებრივი მაუწყებლის წილი არის GDP-ის 0.3% და ამას ემატება კიდევ ძალიან დიდი წილი კომერციული რეკლამის, თქვენ თავადაც შეგიძლიათ დაასკვნათ, თუ როგორია თანაფარდობა BBC-სა და კერძო მაუწყებლებს შორის დიდ ბრიტანეთში. იგივე ეხება გერმანიას და იგივე ეხება ევროკავშირის ქვეყნების უმრავლესობას. მაგას ვამბობთ. ჯამში რაც მაგაზე გპასუხობთ. მე უბრალოდ ლოგიკური დასკვნის გამოტანა შემოგთავაზეთ. ეს არის უმრავლესობა? კი. ევროკავშირის ქვეყნების გიპასუხეთ. ეს არის უმრავლესობა. რაც გითხეთ იმაზე გპასუხობთ. ეს არის უმრავლესობა ევროპის ქვეყნების. ეს არის ძალიან მკაფიო პასუხი. ამაზე ჩვენ ეს მოსაზრება მოვისმინეთ და ეს მონაცემები მოვისმინეთ მედია ორგანიზაციებთან შეხვედრებზეც, თუმცა იქვე გავეცით პასუხი, შესაბამისად ეს დისკუსია იქ ვერ გაგრძელდა. იმიტომ რომ კონკრეტული მონაცემები მოვიტანეთ იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპის მასშტაბით ჩვენ ვართ აუთსაიდერი თლიანად, როგორც სახელმწიფო დაფინანსების კუთხით, ასევე სარეკლამო წილის კუთხით, ასევე თანაფარდობის კუთხით. საქართველო რჩება აუთსაიდერად. ამ კუთხით გამომდინარე იქიდან, რომ მცირეა დაფინანსება, მცირეა სარეკლამო შემოსავალი და მცირეა მთლიანად თანაფარდობა წილი, უბრალოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის მთლიან მედია ბაზარზე. ეს არის საერთო ვითარება. რაც შეეხება პროცედურას, მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ მქონდა შეხვედრები ჩვენს ასე ვთქვათ პარტნიორებთან, მედია ორგანიზაციებთან, საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან, ასევე საზოგადოებრივი მაუწყებლის მენეჯმენტთან და მე ვალდებული ვიყავი მომეხსენებინა იმ შედეგების თაობაზე, რომელიც დადგა შეხვედრების საფუძველზე ჩემი აღქმით, რა თქმა უნდა. ეს არის საერთო სურათი. ჩვენ დავასრულეთ ამით ვეტოს პროცედურა. კენჭისყრამდე გთავაზობთ, გავიდეთ შესვენებაზე, გამოაცხადოთ კუთვნილი 1 საათიანი შესვენება და დავბრუნდეთ დარბაზში 18 საათსა და 15 წუთზე. კი ბატონო, რადგან თანხმობა თუ არის ალტერნატიული მოსაზრება, შეგვიძლია? კი ბატონო. კარგი, თავაზობთ, მაშინ ჩავატაროთ კენჭისყრის პროცედურა. ბატონი მამუკა მდინარეც. ეხლა თუ შეიძლება ბატონო თავმჯდომარე გამოვაცხადოთ 5 წუთიანი ტექნიკური შესვენება და ამის შემდეგ ჩავატაროთ კენჭისყრის. კი ბატონო, ბატონი სერგო და შემდეგ ვეთანხმებით მამუკა მდინარეძის წინადადებას. მადლობთ. 5 წუთიანი ტექნიკური შესვენების შემდეგ კენჭისყრა.
კოლეგებო, ვიწყებთ განსხვავების პროცედურას, გთხოვთ თანხმობას განსხვავებაზე. გმადლობთ. ალბათონი ხათუნა გოგორიშვილი გთხოვთ. უკაცრავად ბატონო ვისარგებლებ თუ შეიძლება რომ გითხრათ რომ შესწავლების მერე როგორი კანონ პროექტები დავიწყებ და რა თანმიმდევრობა იქნება იმიტომ რომ ჩვენც გავითვალისწინებთ შემდეგ ვიწყებთ საერთო სასამართლოების შესახებ ორგანული კანონის პროექტით. გმადლობთ. ვიწყებთ განსხვავების პროცედურას. პირველ რიგში კენჭი ეყრება საქართველოს პრეზიდენტის შენიშვნებს. პირველი საკითხი მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოგესალმებით, რეგისტრაცია გავიაროთ მანამდე. გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. რეგისტრაცია გაიარა 102-მა დეპუტატმა, შეგვიძლია დავიწყოთ განსხვავების პროცედურა. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ პირველ რიგში კენჭი ეყრება საქართველოს პრეზიდენტის შენიშვნებს. პირველი მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, საქართველოს კანონის პროექტზე საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. სამეტი მომხრე, 75 წინააღმდეგი შენიშვნები გაზიარებული არ არის. მეორე კენჭი ეყრება პრეზიდენტის შენიშვნების შესყიდვების შესახებ კანონთან დაკავშირებით. ეს არის მეორე საკითხი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე, საქართველოს კანონის პროექტზე საქართველოს პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. თოთხმეტი მომხრე, 73 წინააღმდეგი შენიშვნები გაზიარებული არ არის. გადავდივართ კანონპროექტების პირვანდელი რედაქციის კენჭისყრაზე. კენჭი ეყრება საქართველოს კანონის პროექტს მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პირვანდელ რედაქციას. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი. ოთხმოცდასამი მომხრე, 13 წინააღმდეგი კანონპროექტი მიღებულია და კენჭი ეყრება საქართველოს კანონის პროექტს სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე პირვანდელ რედაქციას. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი.
93 მომხრე, 12 წინააღმდეგი, კანონპროექტი მიღებულია. ამით დასრულდა ვეტოს პროცედურა, საქართველოს პარლამენტმა დაძლია პრეზიდენტის ვეტო მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტებთან დაკავშირებით. ვაცხადებთ შესვენებას 1 საათით. განახლდება მუშაობა 18 საათსა და 30 წუთზე. გთავაზობთ, გავაგრძელოთ მუშაობა შესვენების შემდეგ 9 საათამდე შესაბამისი საკითხების ამოწურვამდე. ვინ არის მომხრე? გმადლობთ, ვაცხადებ შესვენებას.